ფოტო, რომელსაც ევროკავშირის პრიზი მოვიგე, როგორც საუკეთესო დოკუმენტური ფოტო, ეს იყო 2018 წელი, ასახავს შერეულ ოჯახს, შავკანიანი ახალგაზრდა, რომელიც ნიგერიდან ჩამოვიდა საქართველოში სასწავლებლად და გაიცნო ქართველი გოგონა, მათ ერთმანეთი შეუყვარდათ, დაქორწინდნენ და შეეძინათ პატარა ნატალი. დედამისი მიყვებოდა, როგორ დაუსვა ერთხელ ბავშვმა კითხო, რომ დედა რას ნიშნავს ზანგი და ასე დავარქვი მაგ ფოტოს. ეს იყო 9 დღიანი პროტესტი და აი ბოლო დღეებში მე-7 მე-8 დღე იყო მაღაროელებმა პროტესტის უკიდურეს ფორმას მიმართეს 3-4 მათგანმა ამოიკერა პირი. გამარჯვებული პორტრეტი გახდა სწორედ ერთ-ერთი მაღაროელის, რომელსაც ეს პირი აქვს ამოკერილი. ეს გამოფენა ასახავს პირველ რიგში საქართველოს უახლეს ისტორიას, იმ 10 წელს თუნდაც რაც ხდებოდა საქართველოში. ფოტო, რომელთაც ევროკავშირის პრიზში გავიმარჯვე 2021 წელს, ასახავდა ერთ-ერთი დღის პროტესტს, რომელზეც არის გამოსახული მაკა სულაძე, ხალი, რომელიც მიუძღვის სხვა ადამიანებს, უჭირავს ჯვარი, ეს რაღაცა სიმბოლური დატვირთვა ჰქონდა იმ დღეს და ეს ჯვარი უნდა დაედგათ იმ ადგილზე, სადაც მშენებლობას იწყებდა მაშინ კომპანია. გამოვიდა ესე, რომ უკვე მეორედ მოვიგე ევროკავშირის პრიზი. ტრანსგენდერ ქალებს უჭირავთ კესარიას ფოტო და ჩემი აზრით ერთიანად არის გლოვის, სიძლიერისა და ბრძოლის გამოხატულება ამ ფოტოში. დღეს საქართველოში ფოტოგრაფია მთლიანად არის ძალიან საინტერესო. არიან ძალიან საინტერესო ახალგაზრდა ავტორები, რომლებიც გრძნობენ. თავარი იცი რა არის, რომ შენ გრძნობდე, რომ რასაც შენაკეთებ, ეს არის ისტორია. რომ შენი გადაღებული ფოტოთი უნდა დაიწეროს სწორი ისტორია. არავინ არ ვაკეთებ ჩვენ საქმეს იმისთვის, რომ ვიღაცა მადლობა გვითხრას, ვიღაცამ თავზე ხელი გადაგვისვას და დაგვეჯილდოს. ვაკეთებთ იმიტომ, რომ ეს არის ჩვენი საქმე, ვაკეთებთ იმიტომ, რომ გვჯერა იმისი, რასაც ვაკეთებთ. აი ამ ფონზე, როდესაც ყოველდღიურად რაც თავდასხმის ობიექტები ვართ, პირდაპირ თუ გადატანითი მნიშვნელობით. აი ეს რაღაცა პატარა და სინამდვილეში ძალიან დიდი სტიმული ძალიან ბევრს ნიშნავს. ევროკავშირის ეს პრიზი ერთის მხრივ შეიძლება ითქვას, რომ რაღაცნაირად ცირადით, მაგრამ ლაიტმოტივად გაზდევს მაინც შენი მთელი წლის მუშაობას, იმიტომ რომ იცი, რომ წლის ბოლოს შეიძლება რაღაცა მნიშვნელოვანი ნამუშევარი გქონდეს და წარადგინო და ხო, გიხარია. ძალიან მნიშვნელოვანი იყო ევროკავშირის მხრიდან ეს მესიჯი, რომ ფოტო დოკუმენტალისტიკა, ფოტო ჟურნალისტიკა და ეს სფერო ზოგადად უნდა იყოს განვითარებული ამ ქვეყანაში. აკეთო დოკუმენტური ფოტოგრაფია არის დიდი შრომა. რომ ეს მათი შრომა თუ წახალისებულია და მათი შრომა თუ დაფასებულია, ეს მე საშუალებას და სტიმულს აძლევს, რომ კიდევ ერთხელ გააკეთოს და ხვალაც იმუშაოს და ზეგაც იმუშაოს. ამ გამოფენას წელს აქვს რაღაცნაირი მისია, რომ იმოგზაუროს სხვადასხვა ქალაქებში და პირველი გაჩერება იყო გორი, თბილისი იყო და მერე ბათუმი იყო. გვინდა რომ წავახალისოთ ასევე ახალი თაობაც, რომ რაღაცნაირად გამოვიწვიოთ, ასე ვთქვათ, ახალი თაობა, რომ უფრო აქტიურად ჩაერთოს ამ პროცესში. ფოტოგრაფია არის ადამიანი და ის უნდა იყოს მორალური ადამიანი. სხვა შემთხვევაში დღეს ყველას აქვს ფოტოაპარატი, ყველას აქვს ტელეფონი და ყველა შეუძლია სურათის გადაღება. თავარი ხდება თუ შენ რა ღირებულებებს ატარებ, როგორც ადამიანი.